უსიყვარულოდ მზე არ სუფევს ცის კამარაზე, სიო არ დახქრის, ტყე არ ქრთება სასიხარულოდ. უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე, არც უკვდავება არ არსებობს უსიყვარულოდ, მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი. როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველს სჯობს, იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნოვ ნებებს, არც ყმაწვილურ ჟინს, არც ველურ ხმებს იგი არ უხმობს. და შემოდგომის სიცივეში ველად გააზრდილი, ის გაზაფხულის ნასყვავილებს სულაც არ ახგავს. სიოს მაგივრად ქარიშხარი იალერსება და ვნების ნაცვლად უხმო ალერს გარემოუცავს. ჩკნება, ჩკნება სიყვარული უკანასკნელი, ჩკნება მწუხარე ნაზად, მაგრამ უსიხარულოდ. და არ არსებობს ქვეყანაზე თვითუკვდავება, თვითუკვდავებაც არ არსებობს. უსიყვარულოდ. დღეები ბრუნავს ვით კამათელი და ყვავილების არის მრავლობა. ჩემთვის დღესავით არის ნათელი, რა სიტყვის ჩემზე შთამომავლობა. წელიწადები წავლიან ძველნი, შეიცვლებიან ქარით სიონი, როგორც ერთია ქვეყანა მთელი, ისე ერთია გალაქტიონი. დედაო, ღვთისა, ზეო მარია, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდი, ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია, და შორეული ცის სილაშ ვარდი. შემოიღამებს მთის ნაპრალები და თუ როგორმე ისევ გათენდა ღამენათევი დანამთვრალევი, დაღლილ ქალივით მივალ ხატებთ. ღამენათევი დანამთვრალევი მე მივეყრდნობი სალოცავ კარებს, შემოიჭრება სიონში სხივი და თეთრ ოლარებს აელვა. და მაშინ ვით? აჰა, მოედი, ქედი დაჭრილი ოცნების ბაღით, შეხედე, დასტკბი ყმაწვილურ ბედის დაღლილ ხელებით წამებულ სახლ. შეხედე, დასტკბი ჩემი თვალები წინათ რომ ფეთქდნენ, ცვრებით იებით ღამენათევი დანამთვრალები სავსეა ცრემლთა შურის ძიებით. დასტკბი, ასია ყველა მგოსნები, შენს მოლოდინში ასია ყველა. სული ვედრებით განაოცები შენს ფეხთ ქვეშ კვდება როგორც პეპელა. სად არის ჩემთვის სამაგიერო, საბედნიერო, სად არის სული? ვით სამოთხიდან ალიგიერი მე ჯოჯოხეთით ვარ დაფარული. და როცა ბედით დაწევლილ გზაზე სიკვდილის ლანდი მომეჩვენება განსასვენებელ ზიარებაზე ჩემთან, არ მოვა შენი ხსენება. დავიკრებ ხელებს და გრიგალივით გამაქარებენ სრაფი ცხენები, ღამენათევი დანამთვრალევი ჩემ სამარეში ჩამესვენე. დედაო ღვთისო, ზეო მარია, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდი, ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია, და შორეული ცის სილაშ ვარდი. რა საოცარი დასრულდა წყლები, მეფეთა წყება გაქრავით ლანდი,
მოშორდნენ ტახტებს ვილჰელმი, კარლოს, ნიკოლოზი და ფერდინანდ. მაგრამ წუხარეთ, მათზე კი არა სხვაზე იფიქრებს მარტიროლოგი. იმრის ხანეწელს პოეტი მეფე გარდაიცვალა, ალექსანდრ ბლოკი, ჰანგების მეფე, დიდი სენსანსი და დირიჟორი ნიკიში მძლავრი. ეკლიან გზაზე დაეცა ბევრი მხოლოდ მერთი, გადავრჩი მგზავრი, რომ გამომევლო ჯერ არსმენელი ქარტეხელები ცაცხლთა ფენისა და მომეტანა საქართველოში სიმღერა ქვეყნის გადარჩენისა. ამის ნათელში, მტვერში, მთვარეში იყვარდა სული შეხება შენი. თბილისის დაღლ ქარის თარეში კოშკები ძველად ნაგებნა შენი. სუბუქი ალით გზებსე კიდება ტალღები ნელი და სურნელება. მე მახსოვს შენი ძველი დიდება და განშორებაც მეძნელება. ყოველ დღე მოდის ახალი ტალღა, ყვირალა სუსტი და დღევანდელი, და დროშასავით მე მიმაქვს მახლა სანთელი, შენი სული სანთელი. დავიწყებული ჭიშკრის კარბაზე ხავსი ყავრები და წვიმის წვეთ. დაქრა თასი თეთრი დარბაზი, გადარჩა მხოლოდ ცამეტი სვეტ. კუბოკი ღამით სავსეა იქ და წაქცეული სვეტები დგება. ამოდის მთვარე და სამაით ფერმკრთალ ქალების მიმოდის წყება. ცეკვავს სამეფოდ ნაქარგი ქოში და ხელსახოც და ქრიან ზღაბრები და მეძახიან შვიდ სამეფოში მთები, სიზმრები და წინაპრები. დილით დამჭკნარი არის ბალახი, ზედიზედ ისევ ეცემა სვეტი. გაიყვეს ძმებმა მოხუცი ბაღი, წუხარება დამრჩა ასეთ. ცამეტი წლის ხარ და შენი ტყვია ჭაღარა გულის მანებავი. ჩააწყვეთ რიგში ცამეტი ტყვია, ცამეტჯერ უნდა მოიკლა თავი. გაივლის კიდევ ცამეტი წელი, მოახლოვდება გზა ოცდაექვსი. მოცელავს მაღალ ზამბახებს სელი, ატირდება დრო და ჩემი ლექსი. ო, როგორ მიდის ახალგაზრდობა, დაუნდობელი სურვილი ლომის, და ყოველივე როგორ ნაზდება, როცა ახლო ამზე შემოდგომი. ეხლა როცა ამ სტრიქონს ვწერ, შუაღამე იწვის დნება. სიო სარკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება. თვარით ნაფენს არემარე ვერ იცილებს ვერცხლის საბანს. სიო არხევს და ატოგებს ჩემ სარკმლის წინია სამანს. სამ ტრედისფერ ლურჯ სვეტებით ისე არის დასერილი, ისე არის სავსე გრძნებით, ვით რითმებით ეს წერილი. საიდუმლო შუქით არე ისე არის შესუდრული, ისე სავსე უხვ გრძნობებით, ვით ამ ღამეს ჩემი გული. დიდი ხნიდან საიდუმლოს მეც ღრმად გულში დავატარებ.
არ უმჟღავნებთ ქვეყნად არვის, ნიავსაც კი არ ვაკარებ. რაიციან მეგობრებმა თუ რა ნაღველს იტავს გული, ან რა არის მის სიღრმეში საუკუნოდ შენახული. ვერ მომპარავს ბნელ გულის ფიქრს წუთი წუთზე უამესი, საიდუმლოს ვერ მომტაცებს ქალის ხვევნას და ალერსი. ვერ ძილის დროს ნელი ოხვრა და ვერც თასი, ღვინით სავსე ვერ წამართმებს მას, რაც გულის ბნელ სიღრმეში მოვათავს. მხოლოდ ღამემ უძილობის დროს სარკმელში მოკამკამე მიცის ჩემი საიდუმლო. ყველა იცის თეთრმა ღამემ, იცის როგორ დავრჩი ობლად, როგორ ვევნე და ვეწამე ჩვენ ორნი ვართ ქვეყანას, მე და ღამე, მე და ღამე. ატმის რტო, დაღალულო რტო, ატმის რტო, სიმშვიდია შორი. ქარიშხალი მოდის საიმ დრო, ყვავილების ქარში მიქრის ტბორი. მოცდა არ ღირს, თუ ისევე უცდი ამ გრიგალში დრო არ არის ხივის. დაღალული ყვავილი ხარ სუსტი, ქარი კივის, ქარი კივის, კივის. ნაპრალებზე გადიმსხრევა ნარგი, ეხლა ზღვა, ეხლა სისხლის დროა. თუ გადარჩი, ხო გადარჩი კარგი. ატმის რტო, დაღალულო რტო. ჯარშან ჩვენი სახლის წინ იდგა ოთხი აფთარი, გაზაფხული ზაფხული შემოდგომა ზამთარი. საშინელი რამ იყო კარზე მათი მოდგომა, გაზაფხული ზაფხული ზამთარი შემოდგომა. ოეს წელი გულს გლეჯდა როგორც მიწას აფთარი, გაზაფხული ზაფხული შემოდგომა ზამთარი. მათ გზა ჰქონდათ ლხენისა და მე კი დაზაფრული, ზამთარი შემოდგომა ზაფხული გაზაფხული. მთვარის ჩრდილი ბახს ეფინა ქარგად, მაშინ როცა სადღაც ხმა თარის, ყველაფერი არის ძლიერ კარგად, ყველაფერი ძლიერ ცუდად არის. ო დაჩუმდი მოკაკანე თარო, ყოველ ქუჩის, ყოველ გზის და შარის, შენ სიღრმეში მე მომწყურდა წყარო, წყარო შანს და წყალი არსად არის. ამყე ბეთანიისაკენ, იქ სადღაც ახლო მახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო. გზაზე სადაც საცხვებია და მუხნარი უმეტესი, არსად ქვეყნად არ მინახავს ადგილები უკეთესი. ადგილები ასე მშვენი ვარდისაგან, იისაგან, სანადირო ადგილები. წამყე ბეთანიისაკენ, მოდი სადმე უდაბური ვპოვოთ, კუთხე ქედმომაღლო, გადმოვხედოთ მაღლი თბილის, მე აქ უნდა დავესახ. წამყე ბეთანიისაკენ, იქ სადღაც ახლო მახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო. გამარჯობა აფხაზეთო შენი, ლურჯო მთებო თეთრო სანატორია,
მომენატრა მზე სინათლის მფენი, მომენატრა ზღვა, რომელიც შორია. მომაგებე შენი იგივე პალმა, სად ოდესმე მშვენიერმა ქალმა გადიწერა ჩუმად ლექსი ჩემი. მომაგებე მშობლიური გემი, მომაგებე მშობლიური მიწა, შენი ძველი მეგობარი მიცან. საით მივყავარ ჩემს მოწყენილ გზას, სად ვპოვებ შვებას მიუსაფარი, რას მომცემს ისეც მე საქართველო, დან რას მისცემს მას ჩემი ქნარი, არ ვიცი. მაგრამ უმიზნო დღეებს ვითვლი და ვითვლი ყმაწვილურ ჟინით. ყოველ დღეს გულის ტკივილით ხვდებ და ვეთხოვები მწარე ქვით. მარტოდ მარტო ვარ, ვისაც ოცნება ედემის ციურ ხატებად თვლიდა, ვისაც სიყრმითვე მე თაყვანს ვცემდი ყველა მომცილად, ყველა წავი. აუხდენელ ფიქს ვინ არ იგონებს ძველ ოცნებებზე, რომელი არ სწუხს წუხვარ ვეძახი ჩემს იყმაწვილე. მაგრამ არავინ იძლევა პასუხს, საით მივყავარ ჩემს მოწყენილ გზას, სად ვპოვებ შვებას მიუსაფარი, რას მომცემს ისეც ჩემი სამშობლო, და რას მისცემს მას ჩემი ქნარი, არ ვიცი. მაგრამ უმიზნობაში ფიქრს ვერ ვაკავებ ცხრემლად მონაკურს, წოხვად. ვეძახი სიცოცხლის მიზანს, მაგრამ არავინ იძლევა პასუხს. არ მეგონა, რომ როდისმე დაჭკნებოდა ვარდი, მე მეგონა მაგნოლიებს ვერ დაძლევდა დარდი. არ მეგონა, თუ სიბერე არის სინამდვილე, მე მეგონა მარადისი არის სიყმაწვილე. არ მეგონა გულო თუ ამგვარი გახდებოდი, ცივი, უმამულო, და ამგვარად თუ სიცოცხლის მოკვდებოდა კონა. არ მეგონა სიცოცხლეო, არა, არ მეგონა. მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის ქალწულებივით ხიდიდან ფენა, წუხარე გრძნობა ცივი სისოვლის და სიყვარულის ასე მოთმენა, ძვირფასო სული მევსება თოვლით, დღეები რბიან და მე ვბერდები. ჩემ სამშობლოში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები. ო, ასეთია ჩემი ცხოვრება. იანვარს მოძმეთ არ ვეძნელები, მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლივით მკრთალი ხელები. ძვირფასო, ხედავ შენს ხელებს უღონოდ დახრილს თოხთა დაბნაში, იელვებს ქრება და კვლავ იელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში. ამიტომ მიყვარს ის ფერთოვლის ჩვენი მდინარის ხიდიდან ფენა, მწუხარე გრძნობა ქროლის, მიმოვლის და ზამბახების წყებად დაწვენა თო. ასეთი დღის
ხარებამ ლორჯი დადაღალული სიზმრით დამთოვა. როგორ მე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორ მე ქარმა თუ მიმატოვა. არის გზა, არის ნელი თამაში და შენ მიდიხარ მარტო, სულ მარტო. მე თოვლი მიყვარს, როგორ ჩვენს ხმაში ერთ დროს ფარული დარდი მიყვარდა. მიყვარდა მაშინ, მათრობდა მაშინ მშვიდი დღეების თეთრი ბროლება, მინდვრის ფოთლები შენს დაშლილ თმაში და თმების ქარით გამოქროლება. მომწყურდი ახლა, ისე მომწყურდი, ვით უბინაოს ყოფნა ბინაში. თეთრი ტყეების მიმყვება გუნდი, და კვლავ მარტო ვარ მე ჩემს წინაშე. თოვს ამნაირ დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული ფიფქით დამთოვა. როგორმე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორმე ქარმა თუ მიმატოვა. შემოსილნო გამჭვირვალე ბლონდებით ხრმობის ქარნო, ნეტა რად მაგონდა. ყდება გული ერთხელ გაიბზარა რა, არარა ბე ჩემთვის არ აქვს, არარა. სასტიკია სული უამინდოთა, განაქვეყნად ბევრი რამე მინდოდა. შემოსილნო გამჭვირვალე ბლონდებით ხრმობის ქარნო, ნეტაო რად მაგონდა. გონდება თუ არა კარალეთის დღეები, მთების ლურჯი კამარა უცხო სამოთხეები, კიდევ შეგრჩა თუ არა ხიარული თვალები, თუ დრომ გადავარა და ჩაუქრო ალები. მივდიოდით მხარ და მხარ და დრო გვეუარესა, აწარ ვიცი სადახარ და რომელ სამხარეს. წინანდალელი ნათელა ულამაზესი ქალია. ო ჩემო ციცი ნათელა, ჩემო ციხე და გალია, მთელი საღამო შევჯერდი რა არის ქალის სინაზე, მაგრამ უეცრა შევჩერდი შვენი ერთი ნათინაზე. ბრწყინავდა საარაკოცა მთვარე, დაბრუნდა ბინაზე, რო შუქმა ღრუბელ საკოცა ყველა ქალების ჯინას. ანგელოს ეჭირა გრძელი პერგამენტი, წუხარე თვალებით მიწას დახურებდა. შვიდობით, შვიდობით. ამაოდ დაგენდა ელვარე საღამო ალმას საყურედ. ბაგეთა ლოცვა დიდებათა ძეგლო უთოდ მახსენებ, ოდესმე, ოდესმე. გრალის კოშკები ლიდი სამრეკლო შენს ფეხრქვეშ დაიმსხვრა და გლოვა მომესმა. ო როგორ გაფიცრდა ციურთა თანადი, ოცნება ნახაზი საგანთა უარით, ღრუბელი ფერადი და ალვა ტანადი, რომელსაც აზიის ცით გადაუარე. ანგელოს ეჭირა გრძელი პერგამენტი და ფოთლებს ისროდა სიფითრე ბარათის, ამაოდ დაგენდე და ჩვენ ერთმანეთი ამაოდ გვინდოდა. მშვიდობით მარადი.
ქარვათა მორევში დაეშვა ფარდები. საღამო კანკალებს შიშით და რიდობით. საღამო ნელდება და კვდება ვარდები. შვიდობით, შვიდობით, შვიდობით. ტოებში ავობს ბებერი ქარი, ყვავილთა ჯარი ფიფქით ბანაობს, ტყდება ნანოობს ეთერი ჩქარი, ნანოობს ქარი და მიქანაობს. დაქარი შეხვდა ატმის ყვავილებს, ვარდისფერ ღილებში ატყო ჟრჟოლა, ფრთად დაატოლა გაუშლელ ღილებს, დაწყდა ბილილე და აათრთო. ატმის ხე იდგა თაიგულივით, იქ მას მილევით უთრთო და სული, შორით მოსული გაზაფხულ სხივით დანამთა მძივით გარემოცული. ატმის ხე იდგა ვით ნაზი ქალი, ვით დედოფალი უცხო მხარეში, სინარნარეში სწვავდა მზის ძალი და გრძნობა თალი სიმწუხარეში. ატმის ხე შლილი ოცნებას გავდა, როცა ღელავდა მზით აღჭურვილი, მე მისი ჩრდილი ხშირად მხიბლავდა და ხშირად მწვავდა ტრფობის სურვილი. მაგრამ ეწვი ატმის ხეს ქარი და ფრთა, მეთგარი შემოახვი. ეხლაც ატყვია ხეს განაბზარი, ყვავილთა ღვარი რომ დააფრქვია. როგორც პეპლები მშვიდი და ფრთხილი, შემდეგ აშლილი და აფრენლი, გადაცვენილი ატმის ყვავილი იყო დაღლილი და მოწყენილი. ოცნება თრიგი თვალს მიეფარა, მტრით გაისვარა წყალთა ბილიკი. ყვავილი იგი მოკვდა და ჩქარა, წითლად დაფარა ბაღის ბილიკი. ბაღის ბილიკზე მივდივარ და თან გაძრცვნილ ატამთან სხვები გროვდება, საღამოვდება დამზის ჩასვლასთან, თან და თან მწუხრი მეახლოვდება. მე არ ვდარდო, რა მსურს, რა სველი, ვით მზის ნათელი და ღამის ჩრდილი, მეფობს სიკვდილი. ჭკნობის მსურველი, გაქრა სურნელი, დაჭკნა ყვავილი. წინ მეტლევ, ეგ ცხენები გააქანე, გააქანე. სურს რომ ერთხელ კიდევ ნახო გაზაფხულის მთები მწვანე, სურს რომ დაფნით გადავხლართო მძიმე ფიქრთა ოკეანე, წამიყვანე. თები როგორ შვენით მათზე გაზაფხულის ბუჩქ ფოთოლი, როგორ შვენის ველზე ნამი გამჭრვალე როგორც ბროლი. საისია მოწმენდილი, საისია შავმკრთალი, რომ ანგელოს დაინახავს მოდარაჯე კაცის თვალი. კიპარის ისახელავს, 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 ისე ტოკავს, ისე ტოკავს, როცა ქარი გადათელავს. წყარო კლდეში მოჩუხჩუხე, წვეთან კარავი ცისვნება, დაფნის ბუჩქთა მწვანე ჩარჩოზე ეომება, ეხეთქება და ჩანჩქერი მთით ნასხლეტი დაფერილი დილის სხივით ძირს ეშვება და იფრქვევა და გადადის რძის კაბინი. თქევარ მთაზე და სიჩუმის იდუმალი მესმის ენა და მიტაცებს სწრაფი ფრთებით პოეტური აღმაფრენა. ხედავ სურებს, ხედავ დაფნარს, ხედავ მდუმარ ნასაკირალს, ხედავ სოფლებს სიცოცხლისაგან ახლების თვალით მზირავ. ჩუმად
ვიღაც მღერის მთაზე. რა ძალა ამ ტკბილ ხმაში. არსად ისე არ მღერიან, როგორც აქ ამ ქვეყანაში. არსად არ არსებობს ბრძოლის ჟინი, ბრძოლის ქარი. არსად ისე არ გადმოხეთქს უკმარობის ნიაღვარი და არსად მთელს ქვეყანაზე არ კოცნიან ისე ვნებით, ისე ცეცხლით, ისე ჟინით და იმგვარი გატაცებით. ვერსად ისე ვერვინ გაქვევს გამოუცნობ ცეცხლის ტბაში, როგორც ლერწამ ქორწულები აქ ამ წარმტაც ქვეყანაში. და მეტლე, თუ მათალერს ვერ ვეღირსე გეთაყვანე, ზალერსოდ ისევ მიწვევს გაზაფხულის მთები მწვანე, მაშკარე კეკცხენები სადმე შორს წამიყვანე. გამაქანე. ნუ ქვითინებს ჭიანური, დააჩუმეთ თარი, არა ადამიანური ავით არის დარი. ონო მღერი, როცა მღერი ზღვები მთა და ბარი, ყველაფერი თითქო რიგზი არი. თითქო მწარე ფრთებით მძლავრი ქარი გულს არ სემდა, განუყრელი თანამგზავრი ხეტიალი ჩემთა. არ ყოფილა თითქო ბნელი ძნელი ხამის კალთა, თანამგზავრი განუყრელი ჩემთა ხეტიალთა. დააჩუმეთ ჭიანური, ნუ ღუღუნებს თარი, არა ადამიანური ავით არის დარი. ქარი ქრის, ფოთლები მიჰქრიან ქარ და ქარ, ხეთარი იქს ხეთა ჯარს კალათ ხრის, სადახარ. როგორ წვიმს, როგორ თოვს, ვერ ვპოებ ვერასდროს, მე შენი სახება დამდევს თან ყოველ დროს, ყოველთვის, ყოველგან, შორი ძანისლიან ფიქრებს ცრის, ქარი ქრის. ცხოვრების ეტლის სადარებელისაცაა გავა მატარებელი. მიემგზავრება იმედი ჩემი ბედის ვარსკვლავის სადარებელი. ვიცი ამ წასვლას რაც ეწოდება, რა საჭირო ეხლა გოდება. მატარებლისგან როს მიმიღი ან თანაგრძნობა ან შეცოდა. მატარებელი თვლემს როგორც ლავა, მატარებელი ხუცუჩი გავა, ვინ სხვებს აცილებს როა ჩასვლისა, მატარებელი ხუცუჩი გავ. აჰა, დაიძრა რკინის ბორბლები, მივდევ ვაგონებს, მახრჩობს გრძნობები, გემშვიდობები სამარადისოდ გემშვიდობები. მეთავ ასეთი რად მერგო ბედი, ყოველ ჟამს კარგო თითო იმედ. გამოსალმების ხელოვნებისთვის თუ არ ვინარს პოეტის მეტი. ამ მაის, ამ ივნის, ამ ივლის დადირექს ნოემბრის ბაღები, მხურვალე ვნებები გამივლი სასახლის ჩაქრება ჭაღები, დარჩება აუსთან სანდალი და ძველი ფოთლები ყვითელი. რომანზე ისვენებ შანდალი, რომანში შეშლილის კვითელი. ვეწრები განდეგილ მამათა უმანკო ჩასახვის სავანეს, იქ შავი თოვლივით დამათოვს ჭვარტლი და ბურუსი თავანის. სიმკაცრით შემხედავ საშველი თვალები შეკრული კამარის, ჯვარსცეცვი თუ გინდა საშველი, არ არის. დაქრიან უდაბნოს ქარები, მტანჯავენ და ვიცი, გახსოვარ სამრეკლოს ამგრევენ ზარები, წმინდაო მაცხოვარ. გრიგალთა სადაურ შებერვას მისდევენ ფოთლების შვავები, თებერვალს უხმობენ.
თებერვალს სამრეკლოს ჯვარიდან ყვავები. ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლვით იწვევს ცისფერ ლანდებს და ხეებში აგზავს ასე ჩუმი, ასე ნაზი ჯერც სამე არ მახსოვს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით მოშანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე. არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლო მოხუცის ლანს ზინავს მეფურ ძილი, აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების გრთხომა მხიარული ბარათაშვილს. აქ უყვარდა ოპლად სიარო და მეც მოკვდა სიმღერებში ტბისევდიან გედა. ომ ვთქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალქნები, თუ სიკვდილი სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ჰანქთა ვარდებს და ჩანჩქერებს, თუ როგორ ვგრძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა სიკვდილის გზა არ არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია გოსამთ სითამამე, რომ არასდროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე, რომ აჩრდილნო მე თქვენს ახლო სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და მგოსანი და სიმღერით კვდები, რომ წახვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი, ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წყნარი. ცვრიან ბალახზე თუ ფეხში შველ არ გავიარე რა მამული, წინაპართაგან წავიდა ყველა, სხვა ხალხის ისმის აგჟირია მული. გაშალა ველი ნელმა ნიავმა და მე ლანდება მე მის წიახში მოხუცი მამა. მოხუცი მამა სასხლავით ხელში დადის ვენახში. აქ თითო ლერწი და თითო ყლორტი მასზე ოცნებას და ემსგავსება. ისევ ამწვანდა მდელო და კორდი, დავდივარ ვწოხვარ და მენანე. ზღვის პირს დასახლებულ ხარ, შვებით ვით არ ვიქნები რომ გავიდე თანაგაქვთ ყველა ჩემი წიგნები. თქვენ ჩემ საღამოებზე სხვა გულწრფელი გაგებით მოდიოდით ყოველთვის თქვენი ამხანაგები. სად არიან ისინი? თუმც რა საკვირველია, მას აქეთ უმძაფრესი 30 წელი. მე მძინარე ვარ, ვწევარ და მძინავს და ემძინავდეს. ხედავ ჩემ შუბლზე ღიმილს დამცინავს, როდესაც ნანამეს მის ძიძების ბევრს ეშინოდეს ჩემი სასტიკი ულმობელი გამოღვიძების. ვით გათენებას მე ვხედავ სიზმრებს არათქვენებურს.
მითხარი ნანა და მაძინე ხონე მიხდილი რა ჩავლანდათ მეჩვენება ირგლი ქვეყანა მე სანატრელად გამხთომია თვითონ სიკვდილი იმედი რწმენა და მეკარგა ძირს დაექანა მე თავიღალე დავწლურდი ზაქს ზაქს ქვეყანა მითხარი ნანა ტკბილი ნანა მზეო თიბათვის ყოფნა უმზეო მზე მიიცვალა ღია თვალებით ის მიიცვალა რაღაც უმწეო და საოცარი გარდაცვალებით მას გახელილი დარჩა თვალები ო გახელილი დარჩა თვალები ის უცხო მხარეს გარდაიცვალა და გახელილი დარჩა თვალები და ეს თვალები საღამოთა ხმას უსმენდნენ ტანჯვით და მოგრძალებით მას გახელილი დარჩა თვალები ო გახელილი დარჩა თვალები რა ხდება იქით საიდან ისმის მგლოვიარეთა ქნართა შვიდობით უეცრად სტვენენ სიმების სიცილს უამინდობით უამინდობით საიდან ისმის ჩუმიგალობა და უღონობა სუნთქვის შემწყდარის წამების წყნარი წარმამავლობა და მოგონება ძვირფასი მკვდარის მიდის ზაფხული ბაღში მდელში სისინებს სიო შრიალებს ნეშო მე ისევ აქ ვარ საქართველოში რისთვის ძვირფასო რისთვის ნუგეშო და ეს თვალები სერაფიმთა ხმას უსმენდნენ ტანჯვით და მოგრძალებით მას დახელილი დარჩა თვალები ო დახელილი დარჩა თვალები მივალ მიმყვება მე შენი ცქერა და ხავერდებში ეცემა ჩრდილი ველგან უჩინრად ტირის ცერერა თვალები ცივი და გახელილი ღირდა თუ არა სხვა სიცოცხლეზე ოცნება ჩუმი და ფერმიხდილი მე გზა არ ვიცი უახლოესი ერთადერთი გზა არის სიკვდილი მას გახელილი დარჩა თვალები ო გახელილი დარჩა თვალები ის უცხო მხარეს გარდაიცვალა და გახელილი დარჩა თვალები ის როლის დარჩა ჩემს გულში წაუშლელი და მოკამკამე იმას იგონებს დახონება დაღალულ გული იმ სიყვარულის მიმღერე რამე ღმაწვილ კაცობა ყვავილები სიცოცხლის დილის ბურუსებს იქით გადიკარგა როგორ ვეწამე ეხლა თავს მადგას ჭუნვარება მომავლის ჩრდილი იმ სიყმაწვილის მიმხერე რამ დიდი მიზანი ბრძოლა იყო ახალ დღეების არ დავცემულ ვარ მაგრამ გესლით მე მოვიშხამე აი ნაყოფი ქარიშხლიან სიცოცხლის ვნები მე იმ ბრძოლების მიმხერე რამ ახალგაზრდათა ბრძოლის შემდეგ დაუძლურების და წარუშტელი მწუხარების გავხდი მოწამე
მოწამე გახდი ცეცხლისა და განადგურების გემუდარები მიმღერე რამე რაც უფრო შორს ხარ მით უფრო ვტკბები მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი ხელუხლებელი როგორც მზის სხივი მიუწვდომელი როგორც ედემი და თუ არ ახარ ის ვისაც ვფიქრობ მე დღეს არ ვნახულობ და ევცდებოდე ავადმყოფ გულსურს რომ მას ოცნების თეთრ ანგელოსად ევლინებოდ დაიწვას გული უცნაურ თრფობით ცრემლით აივსო ზღვა საწყაული ოღონდ მჯეროდეს მე ჩემი ბოთვა და სიყვარულის დღესასწაული ამ თლათ ცხოვრება ტრტვინავს წუთი სოფელია წადი წადი მონასტერში მონასტერში ოფელი ტკბილი ნანა სულს უთხარი უბედობა ხაც საჩვენე დამაშრალი სული გული მონასტერში მოასვენე მას შორს მტვერი შორ შორს მიწა ის ცის ვარ მყოფელია წადი წადი მონასტერში მონასტერში ოფელია მიმაფრენდა ნაპირებზე ლურჯა ცხენი გადვიჩეხე უკურნებლა დაჭრილი ვარ დამეხსენი შეკიდებიან მთვარეს როგორც მძიმე მტევნები თეთრ ვარდისფერი ალუჩები და შადრევნები ქანდაკებებმა ჩაიარეს მოწყენილ წყებად სადღაც შორს მუსიკა ქარივით კითხულობდა ვინ არის ეს ქალი ვინ არის ეს ქალი ასეთი ცისფერი ჩახმახის წუთი ბნელ სივრცეში აშლილი ბოლი შავი ყვავილის სამუდამოდ მკვდარი ფოთოლი ლუციფერი ვინ არის ეს ქალი ვინ არის ეს ქალი ასეთი ცისფერი ეხლა ასეთი სიმართლეც კი არ ვისაშინებს მხრების აწევით ამბობს ქალი და მიუთითებს სასაფლაოზე დაფენილი ვარდების წყებას შავებით მოსილ ქალთა შორის დაცემულ ქალებს ქალვაში რაღაც იდუმალა თუცკერს ერთმანეთს უცხო ენაზე ლაპარაკობს ლამაზი ქალი ილაპარაკეთ მე თქვენ აქ თხოვთ ახლა ქართულად მე ისედაც ბერს ლაპარაკობ ასე მგონია შეგაწყინეთ კიდევაც თავი არა მე თქვენთან საუბარი არ მომწყინდება ნუ სულ თქვენ ახლა შეგიძლია გულდამშვიდებით საუბრის სმენა განახლა ასეთი დროა მე დაგიგდებთ ყურს თუნდ მთელი დღე და მთელი ხამე მე დაგიგდებთ ყურს თვეობით და წელიწადობით ილაპარაკებთ გევედრებით ოღონდ ქართულად ოღონდ ქართულად ილაპარაკებ მზეოთი ბათვისა მზეოთი ბათვისა ლოცვად მუხლმოყრილი გრალ შევედრები იგივენც მიყვართა დიდი სიყვარულით ფრთებით დაიფარე ამას გევედრები ტანჯვა განსაცდელში თვალნი მიურიდენ სული მოულინე ისევ შენ მიერი დილა გაუთენი ისევ ციურიდან სული უმანკოთა მიეც შვენიერი ხანმა უნდობარმა გზარომ შეღება უხვად მოიტანა სისხლი და ცხედრები ძაფრი ქარტეხილი მას ნუ შეღება
ზეო თიბათვისა ამას გევედრებ. ეზოში ყეფდა ბამბურა მურა, ეზოში მწვანე ხვაოდა ბაო, ვაზის ბარდებში სურავდა სურა და ბანცალებდი ბურულო ცაო. ბობრი ბელავდა კახამბალს ჟოლას, ბირკვილს ბატები ქარმა მორეკა, ცა წამოიწყებს მსხვილ წვიმის როლას და აბლაბუდას კრებს ბობორიკა. ჟვერი ჟალმატი მოჭრილი სამხარს ნახირი მოდის საღამო დროის, უცებ მოჰყვება ჭარხალი ხარხარს და ქალი ჰკივის იმ დოი დოის. ეკვეთა ქარი ბარდებსა და რტოს, უცებ აშფოთ და ისლი ჩელტები. ო სიყმაწვილე, აწი არასდროს იმ ქვარად აღარ ამეტყველდები. რა მოძროებს კიპარისის ტანს, ჩუმიშრიალი საიდან არის? ქარი არაშანს, ქარი არაშანს, მაინც მწვერვალებს ედება ქარი. დუმილი გახდა ვიწრო გალია და უძინარი და უჩინარი, მხოლოდ იმიტომ რომ მაღალია მარად და მარად ტყდება ჩინარი. როგორც ჩინარ ისე პოეტი, მისთვის სიმაღლე არის წამება. არა ღიმილით დაალოეთი დაფარავს მტერთა ცილის წამება. ის მაღალია, დიდია მაინც, მისთვის მოისმის ზარების ზარი. ქარი არაშანს, ქარი არაშანს, მაინც მწვერვალებს ედება ქარი. პოეტს მაისის იზმრების ხილვით ესარკებოდა პარიზის რკალი, მაგრამ უეცრად ქარტეხილივით მის ცხოვრებაში შეიჭრა ქალი. დემონიური არეოდარებით ყველი მხრიდან ავარდა ალი, სულში დაქროდა ქალი ქარივით და შეშლილივით კიოდა ქალი. ხო, ლელიანი მაშინ დაქანდავით მწვერვალიდან, მერანი მალი კუბო მოჰქონდათ, არვინ არ შანდა და არტიროდა არც ერთი ქალი. ო სიყვარული ზღვების ქაფია, მიეცით წარსულს ელვან ხმალი, რომ ამოკვეთოს ეპიტაფია. მის ცხოვრებაში შეიჭრა ქალი. მიდის ოპერა ლაკმე ბუტაფორიის შეხლა, განეს არის საქმე, მე სულ სხვას ვფიქრობ ეხლა. მწარე ფიქრებში გართულს მესმის სიცილი მთვრალი, სადმე მეხუთე სართულს მთვარე უღიმის მკრთალი. ო როგორ მღუპავს გრძნობა ძველი მოსისხლე მტერი, ჯერა მე შენი ძმობა, შენი შეშლილი ფერი. განა მეხუთე სართულს, განა მეათე მთვარეს, უხმო მჭვარტლიან სამთელს გადავავლევდი თვალებს. გზავრი მწუხარე ხმობა მცივა მომეცი ჭერი, როგორ მღუპავს გრძნობა ჩემი მოსისხლე მტერი. ხშირად ვიგონებ ვერლენს, როგორც დაღუპულ მამას, დაღვრის შეშლილი ცრემლებს, მოგონებათა გამმას. ხშირად ვიგონებ პარის, ნახე იგი და დაგმე, ნისლის, სულის და ქარის, ლაკმე, სადახარ, ლაკმე. ამ ბნელი ღამით ვიღაც დადის საქართველოში, ამ ბნელი ღამით ვიღაცა კნესის. ვახსენოთ ჩვენის უკანასკნელ სადღეგრძელოში, სადღეგრძელოში ვახსენოთ ჩვენის. ამ ბნელი ღამით სადღაც ისმის ხმა დაირისა, თუ
თვალი მევსება ცრემლების ნამი. უკვე ცისკარმა შორი მთები დააირისა. ის კი კვლავ კვნეს ის. ამ ბნელი ღამი. სიკვდილს მე როდი შეუშინდები, იგი ძმა მუდამ ჩვენს მხარეზეა. მე მეშინია იმ გვარ სიცოცხლეს, სიკვდილს რომ გავს დაუარესი. აქ გაზაფხული არავის კოცნის, არც ეს მაისი, არც პოეზია. მაშ გაუმარჯოს იმ გვარ სიცოცხლეს. სიცოცხლეზე რომ უტყობო ესი. იმ ვარდისფერ ატმებს მოიგონებ კვლავ. იმ გვარადვე მდევ, იმ გვარადვე მკლავ, როგორ მომწყურდი. წუხარია დღე, იმ გვარივე ცა, იმ გვარივე ხე, იგივ ქარი დაკრის, იღუნება ბზა. იმ გვარივე მზე, იმ გვარივე გზა, ძლიერ, ძლიერ, ძლიერ ვეტყვიზენა ქარს, იმ გვარივე ხმით, იმ გვარივე ზარს. ვით ლოცვა ედება საღამო მთის კალთებს, შორს ქარი გაჰკივის, ბნელდება თანდათან, მე გავალამ ქარში. გავიტანამ ვარდებს და შენი ლოდინის სიმღერას გავატან. ასეთი ვარდებით ივსება აუზი, დარეკა გრიგალმა და ხმები გარეკა. წმინდარს, წმინდარს, წმინდარს ქაოსი. შენ ჩემო გენიავ, გრიგალმა დარეკა. ქალაქზე ნელმა ალმა იფეთქა, სახლებზე ადის ფერადი ბოლი და კიბეებზე ვით ვინი ედგა დაფენილია დაფნის ფოთოლი. ჩნდება სინათლის ჩქარი ქაფები, გზებზე ქარი ვით მოქარავანე და აიმართნენ ვით ჟირაფები მთა არსენალის და მთა სავანე. ეს შეღამება ნათელს დამათოვს, მტკვარიც დაანთებს ნათელ ხარებას, ათოვს ხიდებს, ათოვს მადათოვს, ათოვს ზმანებებს და მწუხარებას. და მესიზმრები შე, ვისაც ქერა სამოსი გმოსავს სნეულ ოცნები, დარმშორდება თბილისის ცქერა სავსე ქართული პატიოსნები. შემდეგ არა არსა დახალი ცა ოკეანე მთვარე ნაფოტი, თბილისი ჩემთვის არის მაღალი გილიოტინა და ეშაფოტი. ნერონის ცეცხლზე იფიქრო კაცმა, ახალი გწვავდეს მზე უვედრები და განიცადო ასეთი ჯვარცმა, უფეთურება რღვევა ცხეთრები. დახავსებული ტარები ჩევლა სატყვავილების ჩუმია შფოთი და განიცადო ასეთი წყევლა, გილიოტინა და ეშაფოტი. შეუნდე, შეუნდე, შეუნდე ბნელ ცოდვებს, ლუციფერს ჩემ სულში ჰავობით მძვინვარეს, ლუციფერს მრისხანე ვერხვივით დაკოდილს და ეხლა მძინარ. შეუნდე, შეუნდე ჯოჯოხეთს ჩემს თვალებს, შეუნდე ჩემს ხელებს ბოროტად დადაღულს, მე შენი უმანკო ნათელი მაწვალებს. მეველი სასწაულს
ეხლაც ჩემს თვალწინ არის თქვენი ბინა ტყის პირად და საღამო მდინარის გახერილი ცისფერად. თავაზობდით დები ვარდთ და ამბობდით ლანდებით. თქვენ ისეთი კარგი ხართ, თქვენ პოეტი ბრძანდები. და გავიდა ივლისი და მოვიდა წამეფო შფოთიანი ტფილისი პოეტების სამეფო. სარკოფაგიდან დგება მუმია, რასი ჩუმია, ჰაერი თეთრი აბრეშუმია. ორხიდეები ეცემა ნილოს, როს მხურვალება ქვიშაზე კნესის, უნდა რომ სული არ მიისილოს, უნდა სამარე ჰპოვოს რამზესის. ის იყო მეფე, ეხლაა მტვერი, რომ საუკუნეთ რიგი გარიყოს, არ შეუძლია იყოს პირფერი, არ შეუძლია მტვერი არ იყოს. და საუკუნეთ რიგს თვლის მუმია, მზიანი დღეა თუ სამუმია. სიტყვა არ წამოგცდეს, რომ შენ დაიხალე, განზე გადექი და ტყვია დაიხალე, გული გაიხელე, სისხლით გაიხელე, ოღონდ არ წამოგცდეს, რომ შენ დაიღალე. განაცოტა იყო ჩვენში გატაცება, ქარში გადავარდნა, ჯვარზე გადაცემა. ფიქრობ არ გაწვება, დუშმანს დაეწევა, უცებ ბრუნდება და სულით დაეცემა. ბევრჯერ მიზნისთვისაც შეუკურთხებია, სახემწუხარებით მომწუთხებია. სიტყვა არ გაბედო, რომ შენ დაიღალე, განზე გადექი და ტყვია დაიღალე, გული გაიხელე, სისხლით გაიხელე, ოღონდ არ გაბედო, რომ შენ დაიღალე. ვეღარ ვცნობილობ მშობლიურ ხეებს, ზამთარს ბილიკი დაუტანია, დიდი ხანია მივმართავ ტყეებს და ტყე გუგუნებს, დიდი ხანია. შეხავსებია კლდები კლდეებს, იქ ვიღაც კნესის, დიდი ხანია. ამირანია მივმართავ ტყეებს და ტყე გუგუნებს, ამირანია. ეს მძაფრი კნესა მიწამლავს დღეებს, ის გული ისევ ჩემი გულია, დაკარგულია მივმართავ ტყეებს და ტყე გუგუნებს, დაკარგულია. გუგუნებს თერგი, ხმაურობს თერგი, ზეჩავა ჯერ კი შორსა ბინდი, ფერები ჭევრირება ბევრი, ლალების ტევრი, ლილა და შვინდი, ყაზბეგი შუბლი შემოსეს ღრუბლით, დაცა ალუბლით სავსეა, კმარა, ყვავილთაციდან კალათებს ცლიდენ, დარიალიდან ზარავ და ზარა, სულ ერთი წამით, განსაცდელ ჟამად შეხვედრა ჩუმი მე შენად მერგო, მოგონებებით რა ჩემს გულს ამთებს, იმ ძვირფას ლანდებს გადაეც თერგო. შეხავსებია კლდეები კლდეებს, იქ ვიღაც კნესის, დიდი ხანია. ამირანია ვკვავ კითხავ ტყეებს და ტყე გუგუნებს, ამირანია. შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს, მერი, მერი იმ ღამეს, მაგ თვალთა კვდომა, სამდომიან ცის ელვა და ფერი მწუხარე იყო, ვით შემოდგო. აფეთქებული და მოცახცახე, იწოდა ნათელ ალთა კრებული, მაგრამ სამთელზე უფრო ეგ სახე იყო, იდუმალ გაფითრებული. იწოდა ტაძრის გუმბათი, კალთა, ვარდთა დიოდა ნელი სურნელი, მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა, სხვა არის ლოცვა.
სვა განუკურნელ მეს მოდა შენი უკონოფიც მერი ძირფასო დღესაც არ მჯერა ვიცი წამება მაგრამ არ ვიცი ეს გლოვა იყო თუ ჯვარის ლოდებთან ვიღაც მწარედ გოდებდა და ბეჭდების თვლებს ქარში კარგავდა იყო ოფლობა და შეცოდება დღესასწაულს კი ის დღე არ გკავდა ტაძრიდან გასულს ნაბიჯი ჩქარი სად მატარებდა ხედვა მიმძიმდა ქუჩაში მძაფრი დაქროდა ქარი და განუწყვეტლად წვიმდა და წვიმდა ნაბადი ტანზე შემოვიხვიე თავი მივანდე ფიქრ შეუწყვეტელს ო შენი სახლი მე სახლთან იქვე ხოლე მიხთილი მივაძაქ კედელ ასე მწუხარე ვიდექი დიდხანს და ჩემს წინ შავი სწორი ვერხვები აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელ ხმიანს როგორც გაფრენილ არწივის ფრთებ და შრიალებდა ტოტი ვერხვისა რაზე ვინ იცის ვინ იცის მერი ბედი რომელიც მე არ მეღირსა ქარს მიხვებოდა როგორც ნამქე სთქვი უეცარი გასხი ოცნება რად ჩაქრასე ვისვე ვეტრები რა დაშრიალდა ჩემი ოცნება როგორც გაფრენილ არწივის ფრთები ან ცას ღიმილით რად გავცქეროდი ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამეს ან მესაფლავეს რისთვის მღეროდი ან ვინ ისმენდა ჩემს მედაღავე ქარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდენ როგორც მწყდებოდა გული და მე ავდედი ვით მეფე ლირი ლირი ყველასგან მიტოვებული ვით არ მიყვარდეს სამშობლო ლამაზ და სურნელოვან ველებით სავს ნანგრევი რაიც ცდება აკლდამას თავდგრომელი ფაზისის ხმაზე ვით არ მიყვარდეს ჩანგი როს აქებს სამშობლოს ლამას ცით მშვენიერით და სურნელოვან მთებით ზღვითა და ველებით სავსეს მე ვენაცვალე უბედნიერეს მაისი საფლობს ეხმაურები კორდებს აირნეს ვესაუბრები ველებს სათაფლოს თავცქერი მაღლი თვით არ მიყვარდეს ვით არ მაგზნებდეს ვით არ მათრობდეს მობიბინეთა მოელვარეთა მოდუდუნეთა იმარეთ ბედი ეს არის ფოჩთა ეს არის ღვიათ ეს არის იათ ეს არის ვარტთა ეს არის ტილით ეს არის შქერთა ეს არის ფერთა უსაზღროთ ბედი რას მეუბნებით თვალს როგორ მოუწყვეთ ვით მშვენიერზე კვლავ მშვენიერ ფრთებს გადეფარება და დაეცემა გადაღმა ფშანებს ხანებს და ვაზებს გადასარევად ულურჯესი და უნაზესი ვინ ემიები როგორც ყრმობაში ახლაც აკვთქავარ სად საღამო თრთის ხორხზე ხევებზე ნიავი დაქრის მწვანით დაბრულ და გადმოხუთულ მოსახვევებზე დგას საღამოთი და დაღლილობი დროისგან ფესვებშეურის ხველი ულამაზესი უნარნარესი ცამდი საღმართულ ალბათა წელი აქეთ გახედავ მუხები ძველი გახედავ იქი ცაცხვია ძველი და ყველაფერი აქ ნაცნობია ტირიფი ძელფა თუ გლედიჩია ამბობენ თითქო 3000 წლის და იქნებ მეთთა მანძილთა წვდომის მომსწრეა იგი მრავალი რისხვის მრავალი ცეცხლის მრავალი ომის ამბობენ თითქო ამ გზების წინაც დანგრეული ზღუდე და ბინა უფრო ძველია ვიდრე ათინა და უფრო ძველი ვიდრე თვით რომი როგორ დავტოვო და წაიღოს დრომ რომელიც გზნებათ მრავალ საწყვია იქ რომ კორდია და იმ კორძე რომ გადარჩენილი სამი საწყვია იქ ძველი ძველი
უხსოვარ ხნოის, რაც კი ბილიკი დანანგრევია მათ ჩემი ღრმობის, საოცარ ღრმობის უნელებელი ოხრა ხვევია. მეთქრად, გრძნობამ წინ რომ დაიწიოს, მეშინის ვისი, მე გრძალ ვის რაის, ამ ნანგრევებთან მშობლიორ სიოს კვლავაც უპოვით უჭკნობელ მაის, და მთრთოლ ვარხელით ჩართულ გადართულს ვიტკაცი გულში ხანჯალს ჩაიგებს. ვინაც გაიგებს ჩუქურთმას ქართულს, ის პოეზიას ჩემსას გაიგებს.